გამინდა ხა? რავი, ელფმა გამოიფრინა, მაგრამ მაგისამძიებას მოგავრო მეგახლავთ გეიმს ნემსის და ესე იგი დღეს ჩვენ ვითამაშებთ ისევ და ისევ Krampus Is Home. როგორც ასე მოგეწონათ წინა ეპიზოდი დააგროვა თითქმის 1500 ლაიკი, ასევე ტრენდებში მოხვდა მე-7 ადგილზე. რაც საკმაოდ კარგია და ესე იგი ამ მხარდაჭერით გავცდებოდი გავაგზავნებ ამ თამაშს, რახან ასეთ მხარდაჭერა დააგროვა ასე რომ ვთქვა. ამას იგივეს ვიტყვი, აუცილებლად ამიტომეთ ლაიკი, თუ გინდათ ნახოთ უფრო მეტი Krampus Is Home, არ ამგონა დახუროთ დღევანდელ ვიდეოში. ამიტომ დატოვეთ აუცილებლად ლაიკი, აუცილებელია. ვინც ახლებეთ ასე უსობოდ გამოიწერეთ არხი, შემდეგ დააჭერეთ ზარის სიმბოლს, სადაც არ გამოტოვოთ ვიდეობები და შემოვიყვეთ პირველი მათზე და მოდი ავიდეთ ესე იგი 1500 ლაიკზე და გავაგრძელებ ამ თამაშს. ესე იგი, სადაც გავჩერდით, ნუ იცით უკვე, ვართ ამ ადგილას, სადაც ესე იგი უნდა გავაუძლოთ კიდევ ერთი საათი და საკმაოდ სულელი ვარ, იმიტომ რომ როდესაც ესე იგი ინვენტარს ხსნი, რომელიც დამავიწყე როგორი ხსნებოდა, თქო, ერთიანით, ესე იგი მარცხნივ წერს დროს. არის ესე იგი 2:05 წუთი. და გამოდის ესე იგი კიდევ 55 წუთი 55 წუთი უნდა გავძლოთ ამ ჯურჯუხეთში ესე რომ ვთქვათ და აუ დამინახა უკვე ჩანდაბა და შუქის ჩაქრა შვენიერია კაი შვენიერი დასაწყისია ესე იგი რა ვისწავლე ხა ამ ადგილას და ასევე ფრთხილნა ვიყო ამ დაღლასთან დაკავშირებით იმიტომ რომ ძალიან მარტივად იღლება ჩემი პერსონაჟი რაც შეეხება ესე იგი ამ ადგილს და ჩნდება ხოლმე ესე იგი ელფი ესე დავაკვირდი თამარს ამიტომ ესე იგი მომწევს ცოტა იქეთ გადანაცვლება, იგივე ადგილს მოგვიწევს, მაგრამ ანუ ზევით სართულზე ჯობია ყველაზე მეტად მომგონი. ოპ, დამინახა, შვენიერე, წავაგეთ ეს რაუნდი. და ესე იგი ისევ მეორე სართულის ტექნიკას გამოვიყენებ, იმიტომ რომ საუკეთესო ჩემი აზრით, რადგან თუ ესე იგი მოვა რომელიმე მათგანი, შემიძლია უცებ შევძრე, იმაში რა ქვია. აი ამ ადგილს მაგალითად, ფანჯერაში და უპრობლემოდ შემიძლია ესე იგი გადაურჩე მათ შემოტევას. ირემი მოდი შვენსკენ, ამიტომ მოდი ესე იგი უცებ შევირბენ აქ და ასევე შე უფრო კარგი რაღაც ის რომ არის კარები აქ. ამიტომ რავი, თუ აქედანაც შემოვლე, შემიძლია უცებ გადავირბინო აქეთ და ახლოს არის. კაი. ნუ ჯერჯერობით აქ ვიქნები, წესით აქ არ სპაუნდება ელფი. ანუ ზუსტად არ ვარ დარწმუნებული, ანუ იმ ადგილას სპაუნდება, სადაც მე გითხარით, თუ ზოგადად ამ კუთხეებში. აუ, ვინმე დამინდა ხა? რავი, ელფმა გამოიფრინა, მაგრამ მე მგონი ვერ შევ. დავაგეთ. იმიტომ რომ საკმაოდ სერიოზულად? კარგი, ესე იგი იგივე ტაქტიკას გამოიყენე, მაგრამ ცოტა არეულად დავრბოდი აქეთ იქით, არც მგონა საერთოდ არ ჩეული ფანჯერა, სადაც უცებ შევძრებოდი და დავიმალებოდი. ამიტომ ეხა უბრალოდ დავდგები და მომამზადებ ესე ვთქვათ ადგილს, სადაც გავიმარჯვებ ამ თამაშს და ამ ფანჯერას უცებ გავაღებ, რადგან დარწმუნებული ვარ ძალიან მალე ვიღაც გამოჩნდება უკვე. ეხლა ვითამაშოთ უბრალოდ ლოდინს თამაში. აჰა, და უკვე გაჩნდა ელფი. და თუ აქეთ წამო, ესე იგი უცებ შევირბენ, შევძრები უფრო სწორად ფანჯერაში. ოკეი, არ არის. წავიდა უფრო სწორად. აუ, კარგი, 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 კარგი. ეხლა ესე იგი უცებ აქეთ გამოვი. აუ, ნო. ელფი აქ, ხელნა იყო ეხლა აქ. რასაკეთებს? თუ აქეთ წამო დარხეული მაქ. აჰა, ეგ არ ვიცოდი, თუ ელფს შეეძლო ფანჯრებში შესვლა. მაგრამ საკმაოდ დიდი ხანი ჭირდება. ამიტომ ეგ კარგი დეტალია, რომ ვიცი. მე საათია 15 წუთი. ძალიან ელა გადის რო ამ თამაში. ნუ ზოგადად ხო აბან არის. ამ თამაში ძირითადად უფრო. ირემის ხმა ისმის საიდან რაც ქვევით არ მომგონი. ალბათ არ ვიცი. კაი, ყურადღება უნდა მქონდეს ზუსტად ამ ნაწილში, იმიტომ რომ აქ ქვევიდან ვერავინ არ მოფრინდება. ну იცის ფრენა ხო მაგრამ როგორც ჩანს ეგ შესაძლებლობები არა უბრალოდ ან სულელია ოკეი სერიოზულად რაღა აა აიღო რატო ქნა მაშინ ეგ ანიმაცია საერთოდ კაი მოიცა 5 წუთი უნდა გავძლო და ეხა წამოვა ყველა დარწმუნებული
აი ბაბა როგორ ეს რა კარგი ესე იგი ეს ტექსტი არის ნუ გადათარგმნით არ გადათარგმნი ერთ ადამიანს რომელიც აქ იმყოფებოდა და ანუ ესე იგი ძალიან მარტო სულად გზნობდა თავს ერთი სიტყვით და გასაქცევ ადგილს ეძებდა ეს რა ვთქვა და აქ გააკეთავს სადღაც ისო ო აი აი ოკეი სო კიდე nice აქ ვიღაც იქნება დარწმ ან არა ან რა სიქნა მკვდარი ან აზე არა სამპნელი აი ძალიან დიდ ძალიან სიბნელი ერთ ისე გვეძ და ეგ არაა ჩემთვის კარგი ნამდვილად მე რომ მევთამაშო ანუ მე 200 ეს ციფრები რა არა ამაზე ამბობს 200 ის უნდა ვიპოვო მე 200 თუ რავი რასაც ეძახის მე რა ვიცი კაი ეს რა რა ადგილი ძალიან ბნელი აი ვერაფერს არ ხედავ საერთოდ რა არის ეს საერთოდ სადვა ო ოკეი სწორად მივდივარ საერთოდ რა საკეთებ აი ის იმაზე არ მიცდია გახსნა და შეიძლება ის იღებოდეს არ ვიცი ფილმი არის ჰელო აი ეკრანი დევს ისეთი ო ელემენტი და ელემენტის ის პირდება როდესაც ფანარი არ მაქვს ეგ მაინტერესებს ყველაზე მეტად ხა. აა, არც არაფერი არ არის აქ. აა, რა? Main area key. აი, გასაღები ვიპოვე. მაგრამ რისთვის არ ვიცი. ვიღაც გამოვიდა. ა Hello? აა. აი, ეგ გახსნა. ეს მოდი ამას დავაეკუიპებ უცებ. და ამასაც მესამეში, ოკეი, კაი. აქ შეიძლება რომ შემიძლია? Yes, კაი. ეს ის? Oh no, მოდის. მოვიდა. ოკეი, გააღეს. Oh no, ეს შაკეტელია. და ეს ფანჯრები კიდე დაბლო. ეს რა არის? კაი. თავი კარე რომელია საერთოდ? აი ამისთვის არ არის. არს ამისთვის არის. Oh no. Oh no. ეგეც. ო. კარგი. ჰელო. აკვარ, იდიოტო. რეპი არის. ალბათ აქ უნდა დავალოდო რომ გაჩერდება? რამდენზე ეს 18 ხელნაკო. ჯერ არ მინდა რომ დახაჯოს. ეს არის მთავარი კარები, იმედი მაქვს. Yes, იმოქმედა. კაი. ეს აქედა წამოვა ხა? აი, აქ შესვლა არც მიერდება. აი, ცოტა უცნაურად არის ეს ნათება, მაგრამ ნუ არა უშავს. კაი, თუ რამე აქ დავიმალები. ეგ კარგია. აქ შესვლა არ შემიძლია. არც აქ და არც აქ. ეს რა ადგილია საერთოდ?
ჩემს. ო. დაიმოთ ჯერჯობით აქეთ წავალ, უფრო საინტერესო გამოიყურება. აა და ამათ, ოკეი, ამათვის იყო ეს. განადგურა რამოდენიმე მათგანი, თუ არა, ერთი არის. ერთი იყო და შუაში გაიხსნა. Oh no. ჩემშია. Oh no. Oh no. No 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 no. Moms this. გაიქეცი. ორნი არიან, თუ ეს საიდან მოვიდა საერთოდ? არა, არც ვიცი. ხო? საჯანდაბაშია. აი, აქეც ალანჯერეთ. ყველას კარები ჩაკეტილია, აზრი არ აქვს ყოფნას. Oh no, აქედან მოვიდა ერთი. ორნი არიან? აა, არც ვიცი. აი, რამდენ 68 ჯანდაბა. არა, აქ ნამდვილად ბნელა და ჭირდება ალოს ჩაკეტილი. კარგად არ გვაქვს საქმე, მეგობრებო. რა მხელა სივრცე აქვს? ეს სად არის ახლა? ეგ მაინტერესებს. ოკეი, კაი, ისევ ელემენტი. ამისთვის არის? ელემენტი, ლანთერ. ხო, ანუ ალბათ ამის, ალბათ არ ვიცი, პლასტიკური ის არის, რა ქვია. ლამპა თუ რა ჯანდაბაცა. აა, კიდევ ერთი გასაღები. ავიღოთ ეს. ოკეი, ეს რის გასაღები? 929-ისთვის არის ეს? ეჩა გავთიშოთ, რაში მჭირდება საერთოდ ვაგის შეშხრიალი. და ასე ვეცდები, ანუ ამათი კომბინაცია გავაკეთო ახლა. აა, იმ მოქმედა და 100 გაძლევს, კაია. ეხლა უნდა ვიყო, ესე იგი მე 939-ე 4-ი. აქედან მოვიდით ხო წესით კი? 937-ე. ანუ დასაწყისშია 315-ე. კაი, მაინც მგონია რომ ორნი არიან, იმიტომ რომ აქ იქნება ერთ-ერთი მათგანი. ეს ხე გავიგებ, რომ მომკლავს ალბათ. ვიპოვეთ, კაი. Oh no, oh no. დავიღალე. ცო, დაგვერხა. წავაგეთ. მოგატყუეთ. არ წამიგია. Go. მალე გამიყვანთ აქედან. გადი აქედან. Go. ეს იმედი ღია. კაი. იქით რა ხდება? აქ კიდევ რაღაც ჯანდაბა იქნება, ხო ვიცი უბრალოდ არა. ეს რა არის? აუ, ნუ აქეთ მოდის. ეს. კაი. საინტერესოა? ან არა? უბრალოდ საშიში. საინტერესო არა, საშიში უფრო. კაი, აქეთ რა არის? არც არაფერი. გასაღები მინდა კიდე რამესი. გასვეწ. კაი, რაც უბრალოდ მაინტერესებს რას მიზამს. შემჭამა? გამაგზელებინა. კაი, მშვენიერია, სპეციალურად გავაკეთე, იმიტომ რომ ესე იგი აქენ დავსრულებ ვიდეოს. ეს იყო ესე კრამპუსის მეორე ნაწილი, იმედია მოგეწონათ. საკმაოდ კარგი პროგრესი იყო. ზუსტად არ ვიცი რა მხელა არის თამაში, მაგრამ როგორც საკმაოდ დიდი არის, იმიტომ რომ იქ არ დასრულებულა, სადაც მე მეგონა. და ხო, არ დაგავიწყოთ ლაიქს დატოვება, თუ ვინახოთ უფრო მეტი კრამპუსის home. და ხო, ავიდეთ 1500 ლაიქსზე, სადაც ეგრე და გადავიღე მე-3 ნაწილს აუცილებლად. სახლები დასაუცილებლად გამოიწერეთ არხი, შემდეგ რაჯეც არის იმოს, სათ არ გამოდოთ ვიდეო გასწრებული პირველი მათზე. თქვენი გეიმსებს გისურვებთ, წარმატებებს და ბაი.